როგორ შექმნა Apple ID iPhone-ში? შედი Settings-ში. აირჩიე iTunes and App Store. დააჭირე Sign-ins და Create New Apple ID-ს. ჩაწერე შენი ელ-ფოსტა. დააყენე პაროლი და გაიმეორე. აირჩიე Bahamas. გაიცანი სარგებლობის წესებს და დაეთანხმე. ჩაწერე პირადი მონაცემები. აირჩიე სამი საიდუმლო კითხვა და უპასუხე. თუ დაგავიწყდა პაროლი, ამ პასუხების დახმარებით შეძლებ შენი Apple ID-ს აღდგენას. აირჩიე ბარათის ველში ნან. ჩაწერე მისამართი და ტელეფონი. ელ-ფოსტაზე მიიღებ რეგისტრაციის ერთჯერად კოდს. შეიყვანე კოდი და დაასრულე რეგისტრაცია. შენ უკვე გაქვს Apple ID, რაც გამოგადგება აპლიკაციების ჩამოსაწერად.